მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები და თქვენ ხვდებით უკვე რასთან დაკავშირებით. სიყვარულთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ურთიერთობასთან დაკავშირებით და ეს ტარო შესანიშნავად ცემს პასუხებს, აი ასეთ ურთიერთობასთან დაკავშირებულ შეკითხვებს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Visați a interesat tu congratul pironebas ragznobe biaux când smi mart, visați a interesat tu ragz gadat cu atel congratul pironebas când tanui marte bași urtier tu bisca gzele batu șețcoita dabrune batu sa tot asla, es urtier tu bata pauze bulia tu dasurule bulia ta se șemdec. Dar și video spolom de când ram din metuci, gheț-o din ebat amaze, la perze pasuhi. Mim din rog sa gearo gașla, tkventvis, რა თქმა უნდა, გარანტია, რომ ყველაზე ასრულდება და ყველაზე შესრულდება და ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, არ ვიქნები მართალი და გარანტიას ვერ გაძლევთ, რამდენადაც თქვენ ხვდებით, რომ ეს არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა, თქვენი მყოფებით ტაროს არხს და მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, რა ეშველება, რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას, აი ასე ვთქვათ, რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას. Დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ეს არის პირველი და მთავარი შეკითხვა. Ეხლა როგორ ხედავთ? Აი, როგორ თქვენ ეხლა ხედავთ ხო ტარო? Ამაზეა დამოკიდებული თქვენი მომდევნო დღეები და თქვენი მომავალი. Და გარკვეულწილად წარსულიც მაინტერესებს, ვნახოთ აბა. Ჯერ პირველ რიგში როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ვენ ეხლა როგორ ხედავთ? Სამყარო გაგვირდება, სამყარო ახლოს არის ეხლა თქვენთან განსაკუთრებით და აგვირდება ამ ურთიერთობას. Პიროვნება რომელიც თქვენს გვერდით არის, შვიდიანის გვერდები, აქვს რაღაცა პრობლემები. Თუ დაუშვათ თქვენს მიმართ ვერ არის კარგად, ეს იმის ბრალი არ არის თქვენზე ნაწყენიან რაღაცა. Ეს მას აქვს პრობლემები და ჩართულია ამ საქმიანობაში. Მას აქვს საქმიანი შეხვედრები, შეიძლება წასულიც იყოს საქმეზე ქალაქ გარეთ და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენ ამაზე არ ინერვიულოთ. Შეიძლება ცოტა უხასიათობაც ჰქონდეს ეს დღეები, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი აქვს მისი საქმიდან გამომდინარე. Აბა ვნახოთ, ისე მოკლედ შევეკითხოთ საქმესთან დაკავშირებით. Საქმესთან დაკავშირებით, აი ამოვიდა კიდევაც საქმიანი ბიჭი. Საქმიანი მამაკაცი. Დიახ, სერიოზული საქმიანი მამაკაცი. Უბრალოდ იცით რა არის, ერთი თვისება აქვს ცუდი, რომ აი დაუშვათ სამსახურში თუ საქმიანობაში, თუ დაუშვათ რაღაცა პრობლემა აქვს, ხო, ის გადმოაქვს ცხოვრებაში სხვა ადამიანებთან. აი ეს არ ვარგა. Რა დააშავა სხვამ, ხო? Რა დააშავა საყვარელმა და უშვათ მეუღლემ, შეყვარებულმა, რა დააშავის ამ ადამიანებმა? Ეს პრობლემა, ამ პრობლემის მიმართ, აი ეს ხასიათი უნდა დატოვო იქვე, სამსახურშივე, საქმესთან ერთად, ხო? Ხოლო როცა დაბრუნდები შენიანებთან, უკვე უნდა გაიღიმო. ეს უფრო კარგია და უფრო შეამსუბუქებს ურთიერთობას ახლობლებში, ახლობლებთან მიმართებაში, ამის თქმა მინდოდა. Შემდეგ ვნახოთ ახლა ეს პიროვნება, კი ბატონო, აქ ჩანს შესანიშნავი პატიოსანი, ნიჭიერი ადამიანი. Თან ნახეთ რა წერია აქ ტექსტებია, არ არის საკუთარ თავში დარწმუნებული. Ძალიან პატიოსანია, აგრეთვე საიმედო პიროვნება, შეგიძლიათ რომ ენდოთ ამ პიროვნებას და აგრეთვე რომ ვითარდება. Ვითარდება, ანუ როგორ იცით, აი განვითარებადი კარიერულად რო ვითარდება ისეთი ადამიანი. ნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ წარსულში. წარსულში ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. ვისაც გენიშნათ ახლა ეს მახასიათებლები, რაც ვთქვი ამ პიროვნებაზე, იმაზე იქნება ეს ინფორმაცია. Წარსულში ეს პიროვნება როგორ იყო თქვენს მიმართ. Ისევ ისე ჩანს, ისევ ის არ განიამოვიდა. Სამყაროს უნდოდა ამ ეს ურთიერთობა შემდგარიყო და შედგა კიდევაც, მაგრამ თავიდანაც როგორც ეხლა ეს პიროვნება თავიდანაც იყო ესეთი საქმით დაკავებული.
Aha, sakmiani. Tkuen tsaranakleb sakmiani chanqat, ai samianis kvertkhebi, tsarmatebuli karierula, seriozuli adamiani. Aba shemdeg nakhot. Svatashoris tkuen perspektiva gakt zalyan kargi, tkuen gelodebat kargi momavali, kariera, kargi samsakhuri, biznesi da ase shemdeg. Mentalurat ganvitarebati adamiani khart da tsdilobt sul ai ragatseps savlobdet sertifikatebi da ase shemdeg, kvalifikatsiis amagreba da ase shemdeg. Ak chans tkvens mkhares tuzis monetebi gamartleba საქმიანობაში გამართლება. Იცით რა არის ახლა რას ვხედავ რომ რამდენადაც თქვენ გიმართლებთ საქმიანობაში იმის ნახევარი რომ გიმართლებდეთ პირად საკითხებში იქნებოდით ბედნიერი. Აბა ვნახოთ ეს პიროვნება მართალია თქვენს გვერდით და თითქოს მშვიდობიანი ურთიერთობა მაგრამ მაინც რაღაცა უკმაყოფილება და რაღაცა ნაკლოვანება აქვს ამ ურთიერთობას. Შვიდიანის თასები. Აქ ჩანხართ თითქოს თქვენ. Კი ბატონო თითქოს კი არა და თქვენ ჩანხართ. Თქვენ ჩანხართ და ეს არის სასიამოვნო შეხვედრა, სიახლოვე, მოულოდნელი ყურადღება, აი ასეთნაირად დაიწყო ეს ურთიერთობა, მოულოდნელი ყურადღება და აგრეთვე შვიდიანის თასები, ეს არის ფიქრი, ოცნება. ფიქრი, ოცნება, აი ასე დაიწყო თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. მისი ფიქრი თქვენზე, აბა ვნახოთ მის გულში რას ფიქრობდა ეს ადამიანი თქვენზე, მის გულში რა ხდებოდა. Ხო, აქ ჩანს თითქოს ხელმძღვანელი პიროვნება, ხელმძღვანელია, რამის უფროსია, ან საკუთარი ბიზნესი აქვს, ну რაღაც ესეთი ხელმძღვანელი პიროვნება, რომელიც ძალიან სერიოზულად უდგება ამ საკითხს, ძალიან სერიოზულად და ეს სერიოზულობა შეიძლება ითქვას აისახება, აი ამ პირად ურთიერთობაზე დაც. Ასე იყო წარსულში, ასე არის ეხლაც. Აი ნახეთ. Ასე არის წარსულში, ასე არის ეხლაც. Მისი ცოტა დამძიმებული ხასიათი. Და თქვენ. Ხო, ვნახოთ ახლა ჩვენ მისი სურვილი თავიდან რა იყო მისი სურვილი თქვენთან მიმართებაში, როცა ურთიერთობას იწყებდა თქვენთან. Რა იყო მისი სურვილი თავიდან, ნახოთ. მისი სურვილი რა იყო? Შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანმა ეს ადამიანი თავიდან გულწრფელი არ იყო. მერე უფრო რომ შეგეჩვიათ და დაგიახლოვდათ, აი მერე და მერე უფრო გახდა თითქოს კარგი და ნამდვილი მეგობარი, თორე თავიდან უფრო ეს ურთიერთობა უფრო სჭირდებოდა, იცით, იმიტომ რომ მარტო იყო, მარტო სამუშაო ჩანდა და ასე შემდეგ, მას სჭირდებოდა თავიდან პარტნიორი. Და ასეთი პარტნიორი იყავით თქვენ. Მაგრამ მერე და მერე, ну, თქვენი თბილი ხასიათიდან გამომდინარე, ეს ადამიანი დაგიახლოვდათ და გასერიოზულდა ეს ურთიერთობა. ეხლა ამ ეტაპში ჩანს როგორც ოთხიანის თასები ეს არის. Ძალიან ისეთ შინაურულ წრეში, როცა ყველა მიცის ეს ურთიერთობა, ოჯახის წევრებმაც, ახლობლებმაც მიღებულიც არის ეს ადამიანი თქვენს ახლობლებში და სხვადასხვა ყველა სურს რომ თქვენ იყოთ ერთად საერთოდ. Комфортული, იცით, აი კომფორტია უკვე, კომფორტი ჩამოყალიბდა თქვენს ურთიერთობაში. Მოდით ახლა შევეკითხოთ მომავალს როგორ ხედავს, ხო? საინტერესოა მომავალი, აი ასეთ პიროვნებასთან როგორი მომავალი ჩანს. Რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას, აი ესეთი დასათაურებით იქნება ეს ვიდეო. თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი, იმედი გაქვთ რომ ყველაფერი კარგად იქნება. Романтиულობა, ცოტა კაპრი, როგორ იცით, ცოტა მიზეზიანი ადამიანია, მიზეზებს ეძებს, მაგრამ უფრო საურთიერთობოდ რბილი. Ცოტა აი თითქოს მკაცრია, მაგრამ თან ამავე დროს ადვილად შეიძლება მისი მოტყუება არა, ცუდის რაღაც ისეთი უხეში სიტყვა მოტყუება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით არ არის გამართლებული. Ადვილად შეიძლება ამ ადამიანის წამოყვანა თქვენს აზრზე, რომ დაიყოლიოთ რაღაცა ესეთი. ნახეთ თქვენის შეხვედრა ჩანს, ესეთი თბილი საუბრები. თქვენ იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ღმერთმა კარგად განყოფოთ. Ვნახოთ,
Orian da Orian, nahet sau bariat kven surtiertobaze, aramato tkven shoris, aramet kven saxlobloshi. Me vpikrop, rom es surtiertoba sakmaot seriozulia. Sakmaot seriozuli imisatvis, rom shemdeg amas kondes asetive seriozuli gagzeleba. Vnahot misi survili. Isev da isev es amovida, vince khla miqurebt tkven, ami ar vitsi, ver khedavt tkven, mi ar vitsi. Dar როგორც Wi-Fi ისე იჭერს ვიღაცების ახლა ვიღაცების ინფორმაციას და მაწვის მე მე კიდე ვკითხულობ ტაროს. Სამყარო შეწევნა ჩანს აქ. Სამყარო ეხმარება ამ ურთიერთობას. Ვნახოთ როგორ დაეხმარება ბოლომდე. Როგორ დაეხმარება დიახ. Საღამოს გზა ჩანს. Აბა ვნახოთ რა ხდება ამ საღამოს გზაზე. Საღამოს გზაზე ძალიან საინტერესო რაღაცა ხდება. Გამართლება თითქოს მოგება ძალიან კარგი სარფიანი საქმე. Არ ვიცი, ეს კაცი მიდის, ეს კაცი თუ თქვენ, აბა ვნახოთ რა ჩანს. Კი ბატონო, ეს კაცი ამ კაცის გზა არის. Ამ კაცის გზა არის საღამოს გზა და ძალიან სარფიანი, ძალიან წარმატებული გზა. Პრინციპში ეს ადამიანი რაშიც დებს ენერგიას, იმ შედეგს ღებულობს. Მონდომებული არის თავის კარიერული მიმართულებით და კარიერული მიმართულებით არის გამოყოფილი და გამარჯვებული. Რაც შეეხება ახლა თქვენთან ურთიერთობას, ამაზე და შევეკითხოთ და დავასრულოთ. Ვნახოთ, რაც შეეხება პირად ურთიერთობას, რაც შეეხება თქვენთან ურთიერთობას, რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას. Ვნახოთ. Რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას. Აქ ჩანს სახელმწიფო სახლი, კაზიონი დომს რო ეძახიან. Მე ვფიქრობ, რომ ხელის მოწერა. Გაქვთ ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თქვენ გინდათ რომ დააკანონოთ ეს ურთიერთობა. Და დააკანონებთ კიდევაც, აი, ტუზები, აქეთ და აქეთ ტუზები ჩანს. შუაში კი თქვენი ნერვიულობა ხელის მოწერასთან დაკავშირებით და თქვენ ერთად ჩახართ. Ეს არის რომანტიკული ურთიერთობა, მხიარულება და აი აქაც კიდევ მიყურებს აი ეს ტუზის მესამე არკანი, ესეც ტუზის გულები. აი ესე. შედგა სამი ტუზი, ამას შეხედეთ, ნახეთ როგორი კარტები ამოვიდა. Სამი ტუზი ძალიან იშვიათი შემთხვევაა. Sami tuzi am saketan da gavshirebit rabedi ეწევა თქვენს ურთიერთობას. Როგორ ფიქრობთ თქვენ? Rabedi ეწევა. Nishnoba iseti sakhmtsipo sakhli sadats khels aceren. Ori adamianis urtiertoba da agretve finansuri gamartleba. Tuzis monetebis saidot qoveli mimartulebit gamartleba da gamarjveba. Ase ro chemokargebu zalyan kargi programa shedga am sakitsdan da gavshirebit. Მე ვფიქრობ, რომ თქვენს ურთიერთობას ბედი ეწევა, ნამდვილად კარგი ბედი და ბედნიერი ბედი ეწევა და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა გასერიოზულდება, როგორც დაოჯახება და თქვენი ერთად ყოფნა. აი ეს ძალიან კარგია ასეთ ინფორმაცია, როცა ამოდის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი, ანუ მოწონება ქართულად. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის. Мотиваციას მაძლევს, რომ ყოველ დღე გესაუბროთ და გაგიშალოთ ტაროს აჯაროთ და ხანდახან პირდაპირ ჩართვებით განვახორციელოთ. თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება გამითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და იქვე მოხდება ჩვენი გასაუბრება. აი როგორც მე მიყურებთ, აი ასეთნაირად ჩვენ შორის იქნება ტარო. Ტარო დასვათ შეკითხვას, მე ამოვიღებ არკანებს, გაგეშიფრავთ და ასეთნაირად გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.